გამარჯობა. ეთერშია საზოგადოებრივ ანალიტიკური გადაცემა ერთობიდან ერთცულობამდე. მე გახლავართ დავით გალეგაშვილი, წამყვანი რუბრიკისა ქართული ცივილიზაციის წვლილი კაცობრიობის ისტორიაში. დღეს წარმოგიდგენთ რამოდენიმე წლისწინანდელი ჩანაწერების კოლაჟს, რომელიც გაკეთებული იქნა სვანეთში, სოფელ ხალდეში, ამ სოფლის მკვიდრის, დიდებული ქართველი კაცის, გასავ გასვიანის, იგივე აკაკი გასვიანის წარმოშობის სოფლიდან. ბატონი გასავი გარდაიცვალა 2 წლის წინ. ივნისში სრულდება 2 წელი მისი გარდაცვალებიდან. უდიდესი ადამიანი ის გახლდათ აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის პარლამენტის წევრი, დეპუტატი გაგრის კოლხიდის ოლქიდან, ის გახლდათ თავმჯდომარის მოადგილე, აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მინისტრთა კაბინეტის თავმჯდომარის მოადგილე და ასევე გაერთიანება ლემის თავმჯდომარე 10 წლის განმავლობაში. ვაშკაცი კაცი, დიდი მეცნიერი კაცი, ის სკოლის მასწავლებელიც იყო გუდაუთის რაიონის სოფელ ოთხარაში და შემდეგ უკვე თავის ცხოვრების ბოლო 2 ათწლეული მან დიდებული წიგნები დაწერა, სამეცნიერო წიგნები, ქართული ანბანი სამყაროლოგია და სამყაროული მოძრაობა. ის ასევე გახლდათ ვახტანგ გორგასლის მეორე ხარისხის ორდენის მატარებელი. ერთად ვიყავით ხალდეში, ის გვიყვება ამ საოცარი სოფლის ისტორიას, შემდეგ ამ სოფლის აჯანყებას ცარისტული რუსეთის იმპერიის წინააღმდეგ 1875 წელს და თქვენ მისგან მოისმენთ ამ საოცარი ხალხის, ჩვენი სვანების და მისი უდიდესი სოფლის ხალდეს თავგადასავალს. დიდი მადლობა, თქვენ შეგიძლიათ უყუროთ ამ გადაცემას მე დაგემშვიდობებით და შეგიძლიათ მოусმინოთ ბატონი გასავის აკაკ გასვიანის ამ ისტორიას. კარგად გამგზავრდებით. ჩვენ ახლა აქ ვდგავართ სოფელ ხალდეში. საინტერესოა თვითონ ამ სოფლის სახელი ხალდე. სინამდვილეში ხალდე ჰქვია მაგას, ხალდე ჰქვია. და გამომდინარეობს უძველესი სახელწოდებიდან, ხალდეველებიდან. და ვინ იყვნენ ხალდეველები? ხალდეველები ესენი იყვნენ იბერიული მოდგმის ტომები. ისინი ცხოვრობდნენ, რასაკვირველია, თვითონ ამ ჩვენს იბერიაში, ივერიაში. ნაწილი მათი გადასახლდა შუამდინარეთში, ახლო აღმოსავლეთში და იქიდან განიფინა მათი, ასე ვთქვათ, სახელი ხალდეა, ხალდეა. ფუძე კიდევ უფრო შორს მიგვიყვანს და მისი საფუძველი არის ხალდეა. ხალ ეს არის ნათება სვანურად, იბერიულად, ჰელვა, ხალ. და იყო ნათება და სინათლე, ასე ვთქვათ, ელვა, ეს ითვლებოდა ღვთაებად, სიცოცხლის გამჩენ ღვთაებად. ამდენად, თვითონ ესენი, რადგანაც ხალდეველები იყვნენ და ჰყავდათ თავისი დედა ღვთაება, ქალ ღვთაება, ხალდი, აქედან გამომდინარე ამ ხალხს დაერქვა თეონიმის მიხედვით, ანუ ღვთაების სახელის მიხედვით ხალდები დაერქვათ. შემდგომში ტრანსკრიფცია მოხდა, ასიმილაციის შედეგად და ესე იგი დაიმსგავსა ჰ, დაიმსგავსა დ, დაიმსგავსა ჰ და ჰ-ს მაგივრად მიიღეთ ყ. ესეც სწორია სხვათა შორის. მე ჩემს წიგში განმარტება მაქვს ასეთი, რომ ძველად ესე იგი საერთოდ ქართველური მოდგმის ტომები, იბერიული მოდგმების ტომები, ეს ცნობილია მსოფლიო ისტორიოგრაფიაში, რომ ჰელიოსების თაყვანი, ჰელიოსებად ითვლებოდნენ, მზის თაყვანისმცემლებად. ჰელიოს, მზის აქედან მოდის ეს. და
როცა შეიცვალა აი ეს ტრანსკრიფცია ამ სიტყვისა, მაშინ მივიღეთ ჩვენ ხალდეველები. ხალდეველებს ახლა გერმანულად, ინგლისურად ვერ გადააქვთ ხოლმე, ზუსტად ვერ ამბობენ ხს, ვერც ხს ამბობენ და ამბობენ ქს. და აქედან სწორედ ამ ხალხებს ნაცვლად ხალდეველებისა, ნაცვლად ხალდეველებისა დაარქვეს ხალდეველები და ამის მიხედვით გავრცელდა მთელ მსოფლიოში მათი სახელი ხალდეველები. რუსულად სწორად თარგმნიან ხალდეველები დაერქვათ, უფრო სწორად თარგმნიან. აი აქედან ესე იგი როგორ ჩანს, ახლა მე იმას ვერ ვიტყვი, იქიდან არიან გადმოსული უძველესი აქაური მცხოვრები ხალდეველთან, ხალდეს მცხოვრებნი თუ აქედან არიან გასულნი, ამას ვეღარ ვიტყვი მე, მაგრამ ფაქტი ფაქტია, რომ სახელწოდება ერთმანეთს ემთხვევა. გვასკვარა კიდევ სხვაგან საქართველოში ან საქართველოს გარეშემო ტერიტორიებზე სიტყვა ხალდი, ხალდე. ხევსურეთში გვას ადგილი ხალდა, ტრაპიზონში არის ადგილი ხალდა. აი ეს როგორი ერთ სამკუთხედი, როგორი ერთმანეთთან, როგორი მიმსგავსება, როგორი ნათეს, როგორი სიახლოვეა. და ნუ ფაქტი ფაქტია, რომ სოფელი არის უძველესი. ერთმანეთის სატომო დროშალენი ასე წერია გადმოცემაში, ინახებოდა თურმე სოფელ ხალდეში, აქ ინახებოდა თურმე. არც არის გასაკვირი, იქიდან უშგული, აქიდან ჰადიში, აქიდან შხარა და ასე ოლად მოსასვლელი და მოსაგნები, მოსასვლელი ხალდე არ იქნებოდა. ხალდეს მრავალი, როგორც სვანეთის ყველა სოფელს, მრავალი ბრძოლა გადაუტანია. ამ ბრძოლაში, როგორც მე აღნიშნე, მთელი სვანეთის სოფლები ერთმანეთს იცავდნენ. ერთი რამ საინტერესო არ შემიძლია არ თქვა, რომ როგორი იყო დაცვა. თუ ვინმე გადამთიელი, რომელიმე სვანს ან ბავს ან ხანდაზმულს ან ვინმეს ზეგი ტყვე დაიყვანდა, ამ შემთხვევაში ოჯახს თუ არ შეეძლო გამოხსნა, გვარი მისდევდა, გვარს თუ არ შეეძლო ამისი გამოხსნა დატყვევებულისა, მთელი სოფელი მისდევდა. თუ სოფელს არ შეეძლო, მთელი ხევი მისდევდა, მაინც არ დატოვებდა გამოუხსნელად. აი აქედან სვანეთიდან ვინმე რომელიმე, ესე იგი ტყვე წაყვანილ ჩრდილოეთ კავკასიაში, კავკასიიდან ხდებოდა ხოლმე, როგორ საღვნიშნე მე რენჯერს რო დაესხნენ თავს, არაპატიებდნენ და გამოიხსნიდნენ. და ასე მოდიოდა სვანობა და იცავდათ ამ საქართველოს ერთიანობას ყოველთვის, საქართველოს საგანძური. სწორედ ამიტომ ინახებოდა სვანეთში, ამიტომ იყო სვანეთში თავმოყრილი უამრავი ხატი, უამრავი ჭედური ხელოვნების ნიმუში და მთელი კულტურა, რომ იტყვიან საქართველოსი, ეს მთელ ერთ მსოფლიოს, ერთ დიდ სახელმწიფოს ეყოფოდა, ასე თქვა, სასიქადულოდ ის სიძველეები, ის კულტურა შენახული, რაც სვანეთში იყო. აი ეს არის აქედან, ამის გამო ხდებოდა ეს შესაძლებელი, სწორედ რომ ასეთი ერთმანეთის მიმართ თანადგომის გამო ხდებოდა ეს. და 1875 წელს გავარდა ხმა, როცა უკვე საქართველოში რუსეთის მეფის რუსეთი გაბატონდა, გავარდა ხმა, რომ სვანეთში მიწების უნდა აეზომათ, მიწები. თქვენ გამოიარეთ ახლა, ხო გამოვდიოდით აი დაწყებული ხაიშიდან, დამთავრებული ხალდემდე, აგერ აი გზად გავიხედავდით გარდი გარდმა და როგორი პატარა, აი რო იტყვიან ყანობირებია მხოლოდ, არა არავითარი ისეთი სივრცე, სამოსახლო სივრცე ფაქტიურად ვერ ვნახეთ. თუ გამონაკლისს არ დაუშვებთ ასე თუ ისე ამ მულვახის თემს, დანარჩენ ადგილებში მიწის სიმწირე ყოველთვის იყო და მოსახლეობის სიჭარბეც იყო. და მიწა დაიბეგროსო, ეს უკვე სვანეთს, მთელ სვანობამ როგორ მეხის გავარდნად მიიღო. იმიტომ რომ ჯერ ერთი მიწის სიმცირის გამო სარჩო საბადებელი წლიდან წლამდე ძლივს ყოფნიდა და ახლა ბეგარას რომ გადაეხადა, ამას მოსახლეობა ვერ გაუძლებდა. მოსახლეობა უნდა აყრილიყო, ესე იგი, და განადგურებულიყო. და ამის გამო მართლაც და სვანებმა მთელი, რა ვთქვათ, მთელი ხეობა, ყველა სოფელი შეიკრიბა, პირველად ეს მულახის თემი შეიკრიბა, გამოყვეს 50 კაცი ამ, ესე იგი,
წინანდობის გასაწევად მერე მესტიაში გადავიდნენ 50 კაცი მესტიელებმა გამოყვეს შემდეგ ლენჯერში ლენჯერელებმა და ასე ერთ სიტყვით ყველა სოფელმა 50-50 კაცი ზოგან ვისაც ნაკლები შეეძლო მაგრამ ყველამ გამოყოდა ყველა შეიკრიბა ეს იყო ივლისში 1875 წელს ჩვენ ამოვიარეთ ლალხორი აი კვირიკეს ეკლესიის გადმოღმა სოფელთან ამოვიარეთ აი ამ ლალხორის მინდორზე შეიკრიბა 2000-მდე სვანი კაცი თოფში არაღებული და გადაწყვიტეს სასტიკი წინააღმდეგობა გაეწიათ მსგავსი ქმედებებისათვის რუსეთის მოხელების მიმართ. Ну, расაკულია ინფორმაცია ეგრევე მივიდა გუდაიში, ქუთაის გუბერნატორმა გამოგზავნა თავისი სამხედრო ექსპედიცია გრინევსკის მეთაურობით. ამ სამხედრო ექსპედიცია არ გადმოუშვეს ესე იგი ენგურს გადმოღმა და დაუყენეს ულტიმატუმი, რომ ესე იგი მაშინ დაიშლებოდნენ მარტო როდესაც მეფე ცარი რუსეთის იმპერატორი ესე იგი ამ სამიწის ბეგარას გააუქმებდა. შეპირდა რუსეთის სარდლობა და ამ 16 კაცი აირჩიეს მთლიანად ამ ესე იგი კიდევ ამდენი ადამიანიდან 16 კაცი აირჩიეს და ამ 16-დან 14 უკვე დათანხმდა ჩასულიყო ქუთაისში გუბერნატორთან მოსალაპარაკებლად. არ წავიდა ორი პიროვნება. ეს იყვნენ გურმაჩკასვიანი და ჩარგაზ ჯოხაძე. ესენი არენდნენ და ვარეახლენ გუბერნატორს. Ну губернаторმა ახლა რა პირობა შეასრულა? ესე იგი ჩაიტყუეს ქუთაისში, ხოდა იქ დააპატიმრეს. როგორც აჯანყების მეთაურები. ხოლა თაშ შეჩეული, ასე თაერ შეჩეული სვანობა, სვანები ამ ქუთაისის ასე ვთქვათ უჰაერო, ასე ვთქვათ, ციხეს ვერ შეგვენდა, ზოგი დაავადდა, ზოგი ციხეში მოკვდა, ну ნაწილი გამოვიდა მარტო. მეტი არა და მაგრამ უკვე აი შეძლო მეფის ხელისუფლებამ რომ დაეშო შმინებინა დანარჩენი მოსახლეობა სვანეთისა ზოგ ესე იგი შეპირდა საჩუქრებს და ასე შემდეგ ნუ ორი გირგვლიანი არ დანებდა ლატალელები და ისინი მათ წინააღმდეგობა გაუწიეს და დანარჩენები ესე იგი ასე ვთქვათ დაყაბულდნენ მაგრამ ახლა დარჩა ორი ეს გურმაჩკასვიანი და ჩარგაზ ჯოხაძე. აქ უნდა მოსულიყვნენ. აქ უკვე გამოგზავნეს ჩიტოვიჩის სარდლობით დიდი სამხედრო ექსპედიცია, ну, რამდენიმე ასეული ჯარისკაცი და მოითხოვეს მათი ესე იგი ჩაბარება. მოსახლეობა მზად იყო დასალაპარაკებლად ამ რუსის სარდლობასთან. ბოქაული მიქელაძე აქ იყო და შემდეგ სხვებიც იყვნენ, აქ იყო სამხედრო ერთ-ერთი ხელმძღვანელი ლეოსი, არარუსი და ესეც იყო. ხო და დაყაბულდნენ რასაკვირველი ამას, რომ ესენი ჩაბარდებოდნენ. მოლაპარაკება გაიმართა, ეტყობა აი აქ ამ ადგილას და გაიმართა მოლაპარაკება. მაგრამ მოლაპარაკების პერიოდში ორი გასვიანი, გიერგ და გეგი გასვიანები პურმარილით მივიდნენ იმის ნიშნად, რომ ესე იგი მოლაპარაკება იმართება და ესე იგი თანახმა არის სოფელი, რომ შერიგება მოხდეს. არყით გამომტყრალმა ლეუსმა ლოთი ყოფილა, როგორც ამას შესანიშნავი ინტელიგენტი ექიმი ახლდათ ვადიმ ბელსკი, არაჩვეულებრივი პიროვნება, რომელიც სვანებზე რაღაც მაღალ ფარდოვან სიტყვებს წერს, რომ ესერი არიან სუფთა სულის ადამიანები, მშრომელები და ესე იგი გულახდილები, მამაცები და ასე შემდეგ. და ესე იგი რომ დახედა ამ სოფელს და ასე შემდეგ აი გულკვდარი წერს, რა უნდა ამხელა ტერიტორიების მფლობელ რუსეთს, მეფის ხელისუფლებას, რომ აი ეს მიწები ამ მიწებს ბეგარა დაადოს და ესე იგი ამ ხალხს ესე იგი ამოსუნთქვის საშუალება არ მისცეს. ესე იგი ამ ხალხის მხარეზე იყო, მაგრამ და თვითონ თავის თავს გულმოკლულად თვლის ეს ვადიმ ბელსკი, რომ არაფრის დახმარება არ შეუძლია, თვითონ ექიმია მარტო და ვერაფრით ეხმარება ამ გაჭირებულ მოსახლეობას. ამას შესანიშნავად გადმოსცემს ასევე თარჯიმნად მოყვანილი
gimnaziyis mostavle iqo mashin Besaryon Nijaradze. Shesan shemdgomshi gamochenili pironeba sazogado moqvatse Ilya Chavchavadzis megobari da teli kartuli inteligentsiis me uagresat dapasebuli. Da ram mi ubrundat akhla imas. Gamoitanes am orma pironebam khandazmulebi iqnen es gegi da Gergasyanebi pormarelit modiamdan Leusma bzaneba gaz zasa jaris kasebs khishtebze ageto. Gamuvarden eseni xishtebdit modiyan esegi seni gaqurebuli iqureben da arelian. Damasobashi pirveli vins iqo tsin is xishtebze ages. Meore mizro khanjari akhla mixda da sami jariskatsi sami soldati moqla magram meod danachelebma titan uqe es meore saages xishtebze. Amit ori esegi ori ikve moqles es gasviani magram iman ertma sami moqla. Amis şemxedvare koşkşi qopma xaldelebma srol autexes Leus ikve moqles Drinevskis esrolas imas ert-erti gadaudga is moqda esegi da daisqo uqe ashkara bzola da mravali soldati daqoses mashin im dges xaldelebma nu daisqo ra omi daisqo uqe esegi ajanqeba daisqo daisqo omi Drinevskim Bu segi imgames şiapara tavi. Romeligas musaxles, magram daiqires es Grinevski da sisoxles gamoasalmas mains. Segi qola faktivrad vins iqo shemosuri sofelshi im dres qola sam khaldelebma qola gaanadgures, garda esegi titon is ori katsis garda dananchen titon udanaklisod iqnen. Bunebrivad esegi amis shemdeg didi samkhedro ekspeditsia dainishna. Xaldes gasanat gureblad da ay akhla chven akidan khedav chegvida davinakhos chota goris gadmogma mindoria mtsvane mindori chans ikidan mijuris vezakhit ik am mijurishi ay ik shemoida rusetis jari im mijurishi shegrovda didi raodenobit akhdat samtsukharot gurulta aseuli kakhelta aseuli da Ну тенгиз дадешкелианис мир гамогзаурлис сванебис гуфи кома балс кома сванетидан да ивли лекши симгераши гавел гавхеши арис холме асети ситквеби ром ай миджрушио шегровдао лашкарио ода бчобднено гегмавднено халдес дакцевасо симгера ари асети бесеги миджруши лумзу жилуиз лумзу лузрелихи сеги Başkari yuziralde kaldı katsop say son orada çeytkme bakolmu da da dayız o ikiden sulaloba nu ikiden da sakrılıya veras verapers veravnebnen da gadmovidinen ayaka meore moqitalo peris mindors ro xedalt amas lamarias mindors vezaxit da ik daqenes mezarbaznebi mezarbaznebi kartolebis iqunan lechkhumidan და აქ იყვნენ და დაუშინეს სარბაზნენ 11 კოშკი მდგარა 19 ოჯახი ცხოვრობდა მაშინ 19 მოსახლე იყო ხალდაში და 11 კოშკი მდგარა აი ამ პატარა სოფელში და იქიდან დაუშინეს აი ეს სარბაზნები მაგრამ იმ ხელაზე ყვიდრად ნაგები იყო ეს სარბაზნები რომ წური რომ ეცემოდა კოშკს მარტო კირიცვიოდა კოშკი კოშკი არც ირხეოდა არაფერი აბსოლუტურად მარტო კირიცვიოდა ვერაფერი ვერ უქნა ასე ნუ მაინც რო არეშვებოდნენ ამ ზარბაზნების ი რამდენიმე კაცი ეს მოთხრობილი აქვს ჩვენს მე ისტორიებს რამდენიმე კაცი აქ ხიდზე ვერ გადავიდოდნენ ხიდი დაკეტი ჩაკეტილი იყო აქ დაბლა ხიდი აქ დაკეტილი იყო მაგრამ აქვე დაბლა აი ამ ადგილას არის გადასახტომი სვანურად ლასკნაალებს ლასკნაალს ვეძახით თქვენ გეცოდინებათ აკაურა ხალგაზებს ლასკნაალს ვეძახით ესე იგი დიდი ქვებია ლოდები და ლოდიდან ლოდზე გადახტომა შეიძლება და გაღმა გასვლა შეიძლება ღამეთ ხუთი კაცი ესე იგი არჩიეს და მივიდნენ ამ მეზარბაზნებთან და მეზარბაზნები იმ საღამოს ამოხოცეს ეს უკვე მომდევნო წელია უკვე 2816 წელი 31 ივლისს იწყება ეს ოპერაცია ხალდეს წინააღმდეგ ოპერაცია 31 ივლისს იწყება და ხალდეს ესე იგი ეს უკვე ვერაფერს ვერ უშვებიან ამ ხალდეს ვერ იგერიებენ
და იმათ უკვირ თქვია წამალს ვინ ამარაგებს თქვია წამალი თვითონ კოშკებში შიგნით ასე იგი გარკვეული დროის გამალობაში ფოსფორს იკიდებს საძირკველი ირგვლივ აი მიწასთან სიახლოვის ირგვლივ ფოსფორს ფოსფორი ეს არის ფეთქებადი ნივთიერება და აი ამ ფოსფორით ტენიდნენ და კაშს უკეთებდნენ დამატებით და ამით ისროდნენ სხალტელები და ამით იბრძოდნენ და ამით კლავდნენ ამ მომხდურებს და პირველ დღეს ეს კიდევ ეს არის რომ როდესაც იმ დღეს ეს პირველი სროლა რომ დაიწყო იმ ხელაზე პანიკა იყო ამ ჯარისკაცებს შორის იმ ხელაზე პანიკა იყო რომ ესე იგი ზოგი ჩარბოდა დაბლა და ვერ ზომავდნენ სად იყო გადასასვლელი და ბოდები აი ხრამი აი და ხრამში იჩეხებოდნენ თურმე. ნუ სინის ბრძანებას ასრულებდნენ ის ჯარისკაცები ცოდვანი არიან რასაგრულია. იმით კი არ ვამბობ ამას ნიშნის მოგებით, მაგრამ იმას რასაც უბრძანებდნენ ის უნდა შეესრულებდნენ, რომ შეასრულებდნენ და დახურებდნენ. ესე იყო წესი სამხედრო მაშინდელი და ყოველთვის ასეა ხოლმე და და დიდძალის ესე დიდძალი ზარალი ნახა რუსეთის სარდლობამ. დამატებით ყოველი მხრიდან მე შემოვისიან, აქედანაც გადმოვიდნენ, აი ჩვენ რო შემოვიდეთ იფრალის მხრიდან, ესე იგი რამდენიმე ასეული ჯარისკაცი, იქიდან შემოვიდნენ დამატებით და მაგრამ ვერაფერს ვერ უშვებიან ამ ხალდელებს. წარმოიდგინეთ, 31 ივლისს დაიწყო ბრძოლა. 1876 წელს მთელი 25 ესე ამ ხრის გამალობაში მთელი 15-20 დღის გამალობაში დიახ ხო ეს კარგი ხაი ხალდაშობა ეგერა ხო საინტერესოა ეს მართლაც დაი დევკასებს გვანან ესენი დევკასებს აი ნახეთ რომ ესე იგი როგორი ჩამოსხმული როგორი ბუმბერაზი ტანის აღნაგობის არიან ეს როგორც ვახუშტი ბაგრატიონი წერდა რომ ესე იგი ტანად ბუმბერაზნი დიდი მეომარნი და ასე შემდეგ აი ესე ესა ხალდელი ხალდაშობა ხალდეს გიმრები არიან ესენი და სხვების არიან რასაკვირველია ხო და დახედეთ აი ახლა ამის აი სახეს შესანიშნავი საინტერესოა ერთი რომ ვერაფერს ვერ უშვებიან რა ქნან ახლა რა უნდა ქნან და ბოლოს დაიწყეს ლაღუმების ჩადება კოშკებზე აქ ისევ შინაურმა თუ ნათქვამია სულ ესე ხე ჩემი ის რო არარიოსო ჩემი ჯიშიო მე რო მარტო ცული რაღაც მიზამდაო ტარი რო არარიოსო და იმის არ იყოს შინაური ღალატი ყოველთვის ძლევდა ქართველობას და თენგიზ დადეშქელიანი ეს რომელსაც ზალზე უარყოფითად ახასიათებს როგორც ბესარიონ ნიჟარაძე ისევე ზალზე უარყოფითად ახასიათებს ვადიმ ბელსკი ესე იგი იმიტომ რომ დაუნდობელი პიროვნება და მან როდანდენდრო არის ასეთი სარი სცენარი და იმისგან გააკეთებინა ჩელტები აი ეს ჩელტები მოაფარეს ჯარისკაცებს ზურგზე და ამ ჩელტებს უკვე რიკოშეტს აძლევდა ასხლეტას უკეთებდა ტყვია ვერ გადიოდა და აი ამით შემოეპარნენ ისინი კოშკებს და იქ ლაღუმები აი ძირი გამოუთხარეს და ლაღუმები ჩაუდეს და ამის შედეგად შეძლეს კოშკების აფეთქებამდე ხალდელებმა შეძლეს სოფლის დატოვება და ისინი აღმოსავლეთის მიმართულებით აქ შხარის ძირას არის ერთ-ერთი სათიბი ადგილები გვალცვეძახით, გვალცვეძახით და აი ამ გვალდის მიდამოებში გამოქვაბულები ყოფილა და იმ გამოქვაბულებში შეაფარეს თავი. და მე რო ვამბობ, აი ბოლო კოშკი, აქ ერთი ხანდაზმული გასვიანი იყო, ამ ხანდაზმულ გასვიანი მოხუცებული არ მიატოვა მისმა შვილმა. ვერ მიატოვა და შვილის დარჩა. და წარმოიდგინეთ, რომ ამ შვილის ცოლი ისის დარჩენილა, არ გასულა. გვარად ჯამბურიძე, ჯამბურიანი.
Nu sarto ziriya megrula jamburiya, sanura jamburiya ne kartula desegi jamburize da. Arga sulaysis. Am jamburizes kalbaton samas melevshi erkvaturme, saotsari, martlas, martlas raga sasaulia ra es misi tavdadeba, misi gmiroba. Ori shvili kholiat, magat. Biçi da gogo da. Çoluridan qofila. Da man am çoluram ese çuan ro latpars vezaxit latpars ugeltexis ay xis rom gadis ay gora rom adis xom is ari latpars latpars gzada am latpars ze gada gaatsila es am kalma isis rogor gavida esegi saotsaria gavida da latpars gadaatsila da latpars ze eubneba tavishvilebs dedulebis tam nanqopi iqren manamde tkuen atsi shegiziliat chakhvidet dedulebtan mere isini gaizarden ik gaizarden Xoda titon gamobrunda. Kmar kmartan da mamam tiltan armiya tova iseni da ais kalbatoni tsayik sam qoshki da isis dayuqva bunebrivia yuke choxa xalqshi gadatsmuli da topa kidebuli isis ciprzoda. Es kidev ertkhel imaze metqvelobs ai rogor edgnen kartveli mandilosnebi taviant meugles taviant mamebs am tristinamde gzolashi da ai rogor rogori tavdadebulebi iqnen es aga sasaulia es ეს გმირობა მელევში ჯამბურიზე ესე იგი ეს ისტორიისათვის საოცარი პიროვნება ახლა რა ხდება ნუ რომ ვერაფერი ვერ მოუხერხახ რუსეთის მთავრობა მეფის რუსეთის მთავრობა ვერაფერი ამ აჯანყებულებს ამ 40-ამდე კაცი იყო სულ აქედან 9 ჯოხაძე იყო 8 ჩოფლიანი იყო 3 ჩეგიანი და ესე იგი 20 გასვიანი და ვერაფერი 40-ამდე ვაჟკაც ვერაფერი ვერ მოუხერხა გაიგო მათი ცოლშვილი სათყავდათ გადახიზნული შებოჭა ისინი მოყარა აქა და გაუგზავნა მოციქულად ესე იგი ვინმე ისე ალბათ თენგიზ დადეშქელიანი სპირით და დავხრიტავთო თქვენ ცოლშვილს ყველასო თუ არ დაგვნებდებითო აი მაშინ გატყდნენ მარტო ხალდელები სხვანაირად ომს ბზოლას ვერ მოუგებდნენ მაშინ დანებდნენ მარტო და ესე იგი წამოვიდნენ და მაგრამ ერთი პირობა დავთქვეს რომ იარაღასკმული ჩასულიყვნენ ქუთაისამდე და ქუთაისში ჩაბარდებოდნენ გუბერნატორს და ასეც მომხდარა ესე იგი უკვე თოფები მია ესე იგი და მიამსხრიეს იქ ახლა ხეს და თვითონ კი წარუდგნენ გუბერნატორს ჩასვერ სასაკველია ყონანის ციხეში და დაიწყო მათი გასამართლება მათი სასამართლო შედგა დეკემბერში ნოემბრის 25 და დეკემბრის დასაწყისში ამ ხალდელების დამცველები იყვნენ დამცველები ადვოკატებს რო ეძახით ახლა აკაკი წერეთელი ნიკო ნიკოლაძე დავით ლორდკიფანიძე ლუარსა ბლოლუა აი ესენი იყვნენ ამათი დამცველები საოცარია ამ დამცველთა ესე იგი ისე ვთქვათ გაბედულება რომ როგორ უმტკიცებდნენ ისინი სამართლოს პროკურორს და ამ რუს ჩინოვნიკებს როგორ უმტკიცებდნენ აი ამ ხალდელთა გმირობის მიზეზებს გაჟანყების მიზეზებს ყველაფერი ეს განაპირობა რუსეთის მოხელეების და ასევე რუსეთის მიერ დანიშნული ქართველი მოხელეების უსულგულობამ მათმა სისასტიკემ მათმა ქმედებებმა და ესე იგი გამომწვევი მიზეზი ეს იყო და კიდევ ასეთ კითხვას უსვამენ რომ არ გაეცაო ბრძანება ლეუს და არ მოეკლა ის ორი ხალდელი რომლებიც პურმარელით მოდიოდნენ და შერიგებას ითხოვდნენ რომ არ მოეკლა ხო არ მოხდებოდა ეს უბედურება ხომ არც ხალდელები იქნებოდნენ ამ მდგომარეობაში და არც ის რუსი ჯარისკაცები დაიღუპებოდნენ და არც გრინევსკი დაიღუპება გრინევსკი მოკლეს სხვათა შორის გაუგებრობის გამო ახლა მათ ხო ბელსკის ხო ვერ იცნეს რომ კეთილშობილება მისი ხო არ ისოდნენ და ესე იგი ისის ეგონათ როგორ დანარჩენი მათ წინააღმდეგ მოსული მტერი და ისის მოკლეს ხომცოცხლად დარჩებოდნენ ყველანიო აი ეს გააკეთა სწორედ იმ უგუნურებამ რასაც ადგილი ჰქონდა ესე იგი რუსეთის ხელისუფალთა მხრიდან ეს გაბედული სიტყვები იყო ვოროს როგორ დამთავრდა სამართლო
Gurmaç Gasvians, Johan Johazes, Johan Johazes imitorom Grinevskis lolobashi konda monatsileoba miqebuli da shemdeg Çopli, Ert Çoplians, Georg Çoplians da Ert esegi ama miusaje chamoqchoba. Saşçeris umaglesi zoma. Magram şemdgom uke sheuçvalas igi 62-git. Tekstmedi Gasviani gadaasakhles. Yeniseyis guberniashi. Mat shoris babuachemis mamba Badri Gasviani, misi zma Shavkham Gasviani, ese igi akhalgazda surlia 20 tsilis chabuki. Es iqo didi tragedia khaldelebisa da khaldelebi da Xaldelebi ratom segi danebden içit. Misini romar danebebuli qunen. Rasogdem jeloba midioda romar danebebuli qunen. Çolşvili da xuretnen. Matas da xuretnen. Da çolşvili darcheboda segi sunu sopeli gaukas. Sertod usta zirklot. Taobis garşe darcheboda mteli sopeli. Taoba gadarchines mart. Momoli taoba gadarchines. Me Xaldes Miroba, axla axceres es Xaldes ajanqle Balqagi Gelovano, Egnate Gabulyanma shesanishnoma sazogado movatsem. Shemdeg Teymuraz Maglaperidzem, Koçlamazashvilma, Geronti Gasvianma, Vaxtan Gasvianma, Dalyan Berma, Berbe, Beri, didi zali istoriya, didi zali literatura Xaldeze da tserili, qola magtsera da qola ertxlovn qola missa Xaldelta gmirobas didi didi shepaseba. Akhla me aseti azri bunebrivat momivida rom Mepis imperatorz zaneba khonda gatsva da chemuli rom Chiloet Kavkasiashi moeqara tavi Dizali jarisatvis ratom eşinoda rom xaldelebs danarcheni svanoba daexmareboda da rom rotsa xaldelebi danebden am shemtkhovas ami shemde misi sitqvebidan natkomia da me xal am xaldes lekshi xalde balada xaldeze maksas rom titon am imper natkomi rom imperatorma imperator sheshinda rom Momo Telisvaneti ajanqebuli khoda ertma sofelma ragvikna da Telisvanoba ragas izamdao da amis gamo esegi begara moxsna esegi rom ajara jan tanacheri mosakhleoba ajanqulu begara moxsna akhla faktivrad Xaldes ajanqebas udidesi mishoroba aks titom Svanetis atvis Svaneti aqras gadarcha. Svaneti ver gauzlebda begaras. Misis begaras ver gauzlebda. Zoro jer hovtki esege mtsire tslo mtsire mitsa isis dabegrili. Nu veraudioda, veraudioda amas mosar khalkhi da. Amidom unda aqriliqo gadasuliqo svagan. Es iqo mepis Rusetis veraguli chanapikri. Man Şey, Müslümanuri kartoluba, Çilot Kavkasiyelebi, Abkhazeb'tan ertad, religiyur niyadakze mat mouçko muhaciroba. Türkep'tan şetanqbebit, Türkep'i sultan'tan şetanqbebit. İsini şetanqde, Türkep şirdeboda, Türket'i sultan şirdeboda, Kavkasiyeli mevzolebi, Rusebis sinamdeg da Svebis sinamdeg. Xolo, Ruses şirdebodarum, Akidan ez mebzoli Kavkasiyelebi moetsilebina da esegi amit uqe territoriyebi mistvis ak kazagebi da esakhlebina esegi orive tamashoba tavis tamas da aise amas moqva muhajiroba muhajirobis shedegad ez istoriya misit ramdeni kartveli daiguba ramdeni abkhazi daiguba cherkezebi ubikhebi saertod rogorc khalqi gadashenda da ase shemdeg Skavsi ramakla religiyur niyadakze şeuzlebel iqo magram ak ukve mokmedebda soret es mitsis begara akhla Svaneti rom aqriliqo ak ukve tavisuplad es strategiul misheloba khonda gadasasvele Dvet Kavkasiashi da ase shemdeg da ak ukve samegrelos moadgeboda raçalechkhuns moadgeboda akidan ay es ukve es veraguli chanapikri am patara sofelma am gmirma khaldelebma es veraguli chanapikri mepis Ruses ukve ve şeyi çarşlevinas. Es amitom
საქართველოს ისტორიაში აი ჯავახიშვილმა ნიკო ბერძენიშ და სიმონ ჯანაშიამ რომ დაწერეს ადრინდელი საქართველოს ისტორია იქ ხალდეს აჯანყება ნახსენებია მაგრამ სხვაგან სხვა ისტორიებში თანამედროვე ისტორიებში ხალდეს აჯანყება ნახსენები არ არის აი ბევრმა ქართველმა არ ისის ხალდეს აჯანყების ამბავი ზოგმა სვანმაც კი ახალგაზრდა არ ისის ხალდეს აჯანყების ნათქვა ამბავი ამიტომ აი ჩემი თხოვნა არის და პირდაპირ ამ ის დავსვამთ რომ თვითონ სვანეთის ზმესტიის და ლენტეხის რაიონების აი ამ სკოლებში მაინც მასწავლებლებმა ზეპირი გაკვეთილი მაინც უნდა ჩაუტარონ ციგნები არსებობს არის და ზეპირი გაკვეთილი მაინც უნდა ჩაუტარონ ამ ხალდეს აჯანყების შესახებ თავის სკოლის მოსწავლეებს ხოლო საქართველოს ისტორიაში მას თავისი ადგილი უნდა მიეჩინოს ეს დიდი მოვლენა იყო უდიდესი მოვლენა იყო ჩვენმა მკვლევარებმა სამასი თავდადებული არაგველის გმირობა შეადარეს ხალდელთა გმირობა აი იმხელა მნიშვნელობის იმხელა რეზონანსი ჰქონდა ამას იმ დროისათვის ხალდეს რა ეცია სოფელს ამის შემდეგ ახლა გადავიდეთ ამის შემდეგ რა ხდება სოფელში სამი წელიწადი მოსახლეობას აუკრძალეს სახლები დაუნგრიეს კოშკები კი არა მარტო აუფეთქეს სახლები სამი წელიწადი არა დაანებეს დასახლება რანაირად ესე იგი სამ ოთხ კედელში და გადახურულ სახლებს გადახურული იყო მაგრამ ოთხ კედელში არ ოთხ მეოთხე კედელი ღია უნდა ყოფილიყო ესე მეოთხე კედლის აშენება არ დაანებებს ანუ სახლი სამი კედლისაგან შედგებოდა მარტო და წარმოიდგინე წისქვილის გამოყენების უფლება აუკრძალეს წისქვილები ცოტა აქედან შორს არის 2-3 კილომეტრის გაღმა იქითკენ ხო და იმისი ხმარება აუკრძალეს ხელი საფხავით ქვავდნენ ხალდელები ქალები ამას ბავშვები იზრდებოდნენ ბავშვებს დაეხმარნენ დედულები დედულებს შეაფარეს თავი ნათესავებს შეაფარეს თავი ასეთი მომენტი მაგალითად აი ერთი აბრამ ჯოხაძე ესე იგი დარჩენილა მაშინ 3-4 თვის პატარა ბავშვი შვილი ბავშვი და ესე იგი მამამის თუ არ ცდები გუაერქვა ესე იგი წაუყვანია იგი უშგულის მიახლოებული სადღაც გამოქვაბულამდე და იქ ახლა იქ ვერ შევიდა უშგულში ვერ გამოჩნდა და იმიტომ რომ იქ რუსის ჯარი ნაწილი იდგა იქ და ვიღაცის მეშვეობით შეუთვალა რომ შვილიო დავტოვე აი ამ გამოქვაბულში აკვანშიო და რამენაირად გადაარჩინეთ და წაიყვანეთო სამი დღე ესენის ვერ მივიდნენ და მესამე დღეს რომ მივიდნენ ამა თითი ქონია თურმე ამა პრავდა თის საკუთართი წოვდა თურმე შიერი ბავშვი მე გაზარდეს ჭელიძეებმა ეს აბრამი გაიზარდა დაბრუნდა აგერო არის ახლა სახლი ეს იყო მათი სახლი კარგი ოჯახი შექმნა და ერთი აი 7 თუა 6 ვაჟკაცი და ერთი ქალიშვილი გააჩინა და დაი გაიზარდა ლა ბაბუაჩემი ერთ-ერთი პირველი იყო რომელიც მათ შოლი მოიყვანა აქ და ესეც გაველგავხეში ნოველა მაქვს დაწერილი გაველგავხეში იქ წერია და მიქელ მარგველანთან იყო მისი დედულები იყვნენ მიქელ მარგველანები და მიქელ მარგველანთან იყო ესე იგი გაიზარდა და ცოლი რომ მოიყვანა მოიტაცა ცოლი და გამოიდა სვანებთან ცოლის მოტაცება ძალიან საწყენად ითვლება და გამოეკიდა ეს მდევარი და მდევარი ქალდანები იყვნენ ესენი და აქ ცხოვრობდა მაშინ ბაბუაჩემი აი ამ ნანგრევების რო არის ახლა და და ესე იგი იმ მიქელ მარგველანი ახმახი კაი ვაჟკაცი გადაუღობა ამათ გზა იმან ვინც იყო სათავეში ამ მდევრისა მოუქნია ხმალი კაცო და ხესთან ესე იგი დაჭრა ამან ესე იგი რა გააკეთა კი არ შეუბრუნა რაიმე პასუხი ეუბნება იმას აგერ მეორე ხელი ახაც დამკარიო ოღონ ესე იგი ამ ბედნიერებას არ უჩაშლიო დღესო ხალდელებიო ესე იგი ჩვენს გათარჩენა შეეწირნენო და არა უნგრიო ცხოვრებაო რა და ისის ვაჟკაცი ჩამოხტა მოიხია თურმე ახალუხი და ამას ჭრილობა შეუხვია და შემინდეო და გაბრუნდა უკან და დარჩა
Kaldani gvarits ukavshirshera kald. Kho, nu kaldan yakhla mas ver vitqoya kaldestan kalde mara mashin ise kalde ikarg kaldani arari aseti da. Es upro kaldi, kaldi gmertan nais ragas kavshirshi ari ra. Kavshirshi ragaska amastan da. Aseti da akhla ert da gadasakhlebulebidan dabrumda marto momichegiani. Da chegianebis ager sakhli ikdgas da. Da es momichegiani da chopa chopliani es ori dabrunda marto khoaris veri gamoya saqvarelia khoda khoda ori katsi dabrunda marto tsotskhali zegi chegi momichegiani da chopa chopliani da მომიჩეგიანმა ესე იგი დაიხმარია დანარჩენი ხალდელები ახლა ბაბუაჩემი უკვე მოძილი იყო სხვების მოძილები იყვნენ და აი მაცხოვრის ეკლესია აქ ჩვენ რავალთ მერე და ეს მაცხოვრის ეკლესიას დაუნგრევიათ მაგათ ამ ესე იგი რომ ესე იგი სალოცავის დაუნგრიეს და მაცხოვრის ეკლესიის აღდგენას მომიჩეგიანი ხელმძღვანელობდა და სხვების დასაწყისდა და ასე გაშენდა სოფელი ასე აღდგა აღორძინდა სოფელი და გამრავლდა 25 ოჯახი იყო 50-იანი წლებისათვის და მაშინ მე უკვე ბავშვი ვიყავი მე-7 კლასის მოსწავლე და როცა უკვე აქ კოლექტივიზაცია კოლექტივი ჩამოყალიბდა კოლექტივში მაშინ კერძოდ მოსახლეობდა საქონელი მიწა ხალხს ასე ვთქვათ გაერთიანებინეს ძალიან ძიმე მდგომარეობა შეიქმნა და როშესთავაზე საფხაზეთში გადასახლება გადასახდა ყველა ფაქტიურად ყველა ზოგი დაბრუნდა მე რამდენიმე მოსახლე და ძირითადად ყველა გადასახდა და ესე იგი ჩვენს გადავედით იქ აფხაზეთში და იქ ვიყავით უკვე იქ დავსახლდით და იქიდან მე უკვე სოხუმში ვიყავი და მაგრამ ამ გადასახლების შემდეგ უპატრონო დარჩენილი სახლები გაიზარცვა დაინგრა და აგერ რასაც ხედავთ ეს არის გავერანებული. ეხლა რა არის რაც თვის საჭიროდ. ჩვენი იდეა არის და ამას ამისათვის ვიბრძვით. დასაგვირელი აქ უკვე საქართველოს ხელისუფლებას გვერდით უნდა დავიდგეს. ქართული ინტელიგენცია პატრიოტები გვერდით უნდა დაგვიდგნენ. ეს სოფელი მუზეუმად უნდა იქცეს. ეს უნდა აღორძინდეს როგორც სოფელი მუზეუმი. ესე იგი ხალდელთა გმირობის სამსახველი. ერთ რამეს ვიტყვი, ხალდედან ესე იგი ძალიან ბევრი წარჩინებული პიროვნება გაიზარდა შემდგომში, ძალიან ბევრი წარჩინებული პიროვნება. Ну, თუ არ ვწდები ერთი ხუთი მეცნიერება და დოქტორია, დანარჩენი სახელმწიფო მაღალ დონის სამსახურებში არიან, აი ამ სოფლიდან. ამის შემდეგ საბჭოთა პერიოდშია ეს ყველაფერი და ესე ისტორიული ნაშრომები დაიწერა ხალდელთა მიერ, ძალიან მნიშვნელოვანი და ну, ყველანაირად, ყოველთვისებით რო იტყვიან ხოლმე, ერგება ხალდესის რომ აღორძინდეს და სოფელი მუზეუმი გახდეს ეს ხალდე და მომავალი ეკუთვნის და ეს არის უდიდესი საშვილიშვილო საქმე და ვფიქრობთ რომ ეს გავაკეთოთ. Ну, მე მგონი ახლა ჩვენ ამასაც ორგანიზაცია უნდა და მე სულ ოცნებობ რომ აგერ მამაჩემის ნამოსახლარზე გავაკეთო ესე იგი სვანური კოშკი ავაგო და იქ ისევ ძველებურ ყაიდაზე ძველესურის მაგრამ აქ კომპლექსურად უნდა მიუდგე ეს ყველაფერი ახლა რაც დანგრეულია ეს ყველაფერი ეს უნდა მოიშალოს რაღაც კოპცია ახალი კოპცია ესე იგი სოფელი უნდა აშენდეს რომ მართლაც ამ საოცარი ბუნების შესაბამისი იყოს რა სვანური იერის სოფელი ზუსტად ის ძველებური სვანური იერის სოფელი უნდა გაშენდეს და ამის საშუალება და საფუძველი არსებობს და ეს იქნება რაღაც ულამაზესი მართლაც და ულამაზესი ზალკოტი რა. ციხეში სხვებთან ერთად იმყოფებოდა ერთ-ერთი აჯანყებული ნასყი და გასვიანი, თურმე პოეტური ნიჭითაც ყოფილა დაჯილდოებული. აი როგორი ლექსი შეთხზა და ამ ლექსის ფონზე მღეროდნენ აჯანყებულები აი ამ ციხეში. სვანები ვართ, შვილები ვართ თავისუფალ სვანეთის. ვცვალობთ, მაგრამ არ ყოფილვართ მონატრული სხვა ბედის. არც არავის ვემონებით, არც ვიმონებთ არავის. ვართ ზიარი საქართველოს დარდისა და ვარამის. არაფერი გვითხოვია,
რაგვაქვს დასაფიცარი, რასაც თვითონ მოვიპოვებთ, ჩვენიც მხოლოდ ის არის. მარტო ჩვენთვის თუ აყენებთ, ნუ აყენებთ დარაჯებს, მამულს არსად გავექსებით, ველოდებით განაჩენს. მეფე ციმბირს ჩვენ დაგვითმობს, ციხე თუ ვერ დაგვიტევს, და თუ მარტო ჩვენთვის დასვეს, ნამესნიკის წავიდეს. Რას მღერიანო ეს ყაჩაღები ჰკითხა გუშაგთა უფროსმა ნიკო ნიკოლაძეს, რომელიც სვანთა დაცვას ხელმძღვანელობდა თავისუფლებაზე. Რა არის თავისუფლება? Ეს არის თეთრი არწივი, რომელიც კავკასიონის მწერვალებს დახკივის. Მე და თქვენ ამას ვერ გავიგებთ, ჩემო მეგობარო. გუშაგმა ის ჩვენად გადახედა ყაჩაღების კომაქს. აი ეს მეტად საინტერესოა და თქვენი ლექსი წავიგეთ. ხო, კარგი და ნუ მე აი ამ ეს ციგნი არის ჩემმა ძმა ვახტანგ გასვიანმა დაწერა და ბალადა ხალდეზე წამძღვარებული აქვს პირველი მიდის ეს. Ballad of Halde. Da matsne movarda khaldeshi. Chanqi iqveba svaneshi. Brzanebao tsarisa dabegros mtatsda baritsa. Sheatortmana devkatseps, chanqi daadga tiatseps. Qldeps mikrulaqanebi amitghav tsotskhlob svanebi. Sarchos ver viqsel sakmarat, rogor vikhadot begara. Zareb shemokhkres makhshebma, pitsi arisxes svanebma. მოციქულები მოვიდნენ, ცარის სახელით მოვიდნენ. ქუთაის შევკრათ პირობა, იყოს ჩვენ შორის მშვიდობა. არ გადაიხდით ბეგარას, ცარისგან ეგრე გეხარათ. მახშნი ქუთაის შეხარნეს და იქ ციხეში შეყარეს. ორი ხალდელიც უნდოდათ, არც ერთი ენდო უნდოთა. ხალდეს გაგზავნეს ლაშქარი, ცაცუდებოდესო ხანძარი. კაცი 40 დაკლდევდა, მტერის შეცბუნდა გახევდა. ეს მერამენ დენეთ შტურმავენ, ხალდეს ოთხი მხრივ უტევენ, კოშკებს ქვემეხებს უშენენ, საძირკვლებს ლაღუმს უტენენ, მურყვამს კირღას შვიდება, რიგები ტრისა მცირდება, 40 თოფი იცლება, მიზანს ართერთი სცილდება, წყება სალდათთა მკვდარია, ხალდე კვლავ ყიფად მდგარია. Машин მიმართავ ზაკროვას, ცარის დამქაშმას არლობამ. ხალდელ ცოლშვილი მოყარა, გახიზნულებისად არა, არ დაგვნებდებით, არ ღარა, დავცხრილავ დიც და პატარას. დაუნდობელმა მუქარამ, დევკაცთა სული გაბზარა. ხალდეს ხეობა აგმინდა, კაცებს სიცოცხლე რად გვინდა, მემკვიდრეს თუ არ დაგვირჩა, სოფლის ლამპრები ჩაგვიქრა, თავნი ამაყა დასციეს, გაველ გავხეო დაშეკეს, გზასაც ამ ჰიმნით გაუდნენ და გუბერნატორს წარუდგნენ. რა შესლო კაცმა 40-მა, რა შეძლო მთელი სვანობა, დასტურ ღვთისაგან ფერება და შემართება მოჰყვეფათ. ჩაფიქრდა ცარი რუსეთის, აყარას გადარჩა სვანეთი და ხადილია ყრმა ბევრთა, ურღვევ ლიბოზე იბერთა. ხალდელნო, ქედუ უდრეკელნო, გმირებო ბადიშ მრავალნო, ტუნდრაში ჰპოვეს სამარე, ცოლშვილზე დარდის უკრესარემ, მაცხოვრის ტაძრის მოყმენო, მრავალ წამების მომსრენო, თეთრი ქუდების სტარება და სულთა გერგოთ ხარება. ვინც ომში უშიშარია, მკვდარის სამშობლოს ფარია, ამშვენებს ჟამთა სერობას, მიჰყვებით მარადისობას. Thank you.